კაი? აო. გოლოს. ასე. აი. მოგესალმებით. აი ჩვენ ჩამოგვივიდა ამანათი. უკვე გეთი გამოგიგზავნა და აი ეხლა უნდა ვნახოთ რა არის აქ. იმიტომ რომ დიდი ხნის წინ შევიძინე და დიდი ბოდიში, მაგრამ არ მახსოვს რა მაქვს შეძენილი. სავარაუდოდ წიგნია და კიდევ რაღაც უნდა იყოს აქ. და მოდით ვნახოთ. მე მიყურე, მე გადაღებე, კაი? ნიკოლას, ჩემი შვილი მეხმარება გადაღებაში და აი ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ბავშვებს უყვარს საერთოდ უნბოქსინგები, ხო ეგრეა ნიკოლას? რა არის მათ აბა ნახოთ. ხო, აი ეხლა ვნახოთ. აი, ასე. რა არის? აბა. აი ეხლა ავიძიეთ, არ მახსოვს, მე არ მახსოვს. მეც არ ვიცი. მეც არ მახსოვს. ჩვენც არ ვიცით, აქ რა არის. ხო, სწორად არ მახსოვს, ერთი თვის წინ კი ვიყიდე მგონი და ეხლა ჩამოგვივიდა. როგორც კი მოიცალა. მოკლედ, აბა რა შეემატა ქართულ იარაღის მუზეუმს. დიდი ბოდიში დასკოჩილია თან. კარგად არის დასკოჩილი. всё, აი გაიხსნა. აი აქ რა გევს? რა გევს? რატო ვერ ჩაფხარ? მომიჩენე, აი აქ გააჩერე ასე. აი ესე უყურე. აი. მე გადავიღე. აი ასე, ეხლა. აი ეს პარკით ავხსნათ, ასე. აი ესე ავცილოთ და აი აქ გევს რა. რა გევს? მე არ ვიცი. არ ვიცი. აი, კი, რაღაცა გამოჩნდა, აი გამოჩნდა, აი რა. ვა, ქამარი. ქამარი. მეზღვაურის ქამარი. უყურე, გადმომიღე, მე უყურე, აი მეზღვაურის ქამარია აქ. ესე გავასრულოთ. აქ და აქ არის ორი წიგნი. წიგნები კი მახსოვს, მაგრამ ქამარი არ. აი ბატონო, აი უყურე. ეს არის წიგნი გენერალზე, კოტლარევსკიზე, რაღაც მეგონიერებია და კიდე ჩვენ შეგვემატა თვითმფრინავები. მოკლედ სულ ეს იყო. მადლობა რომ გიყურეთ. მობრძანდით მუზეუმში. კარგად. <laughs>